ინვესტიციებიდან გადავიდეთ გლობალურ გეოპოლიტიკაზე, სადაც ძალიან ბევრი სიახლე დაგროვდა დღეს. პირველი უკავშირდება ვლადიმირ პუტინს, რუსეთის პრეზიდენტს, რომელიც აგრძელებს სხვადასხვა საერთაშორისო ვიზიტებს. ბოლო პერიოდში მან ამას მოუხშირა, რასაც სავარაუდოდ აქვს თავისი მიზანი, რომელიც ვლადიმირ პუტინს სურს, რომ მოიკრიბოს რაც შეიძლება მეტი სხვადასხვა ტიპის მოკავშირე გარშემო, რადგან 2022 წლის შემდეგ მოკავშირეებთან ერთად მოწინააღმდეგეთა რიცხვი ძალიან მკვეთრად გაიზარდა რუსეთისა და კერძოდ ვლადიმირ პუტინისა. ამჯერად რუსეთის პრეზიდენტი იმყოფება მონღოლეთში, აზიურ სახელმწიფოში, რომელიც ჩინეთსა და რუსეთს შორის მდებარეობს. ძალიან დიდი ზომისაა ეს სახელმწიფო თავისი არსით, მაგრამ არ არის მაინცამაინც განვითარებული, არც ზღვაზე აქვს გასასვლელი, მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან მნიშვნელოვან სტრატეგიულ ადგილს იკავებს ის გეოგრაფიულად დედამიწაზე. თუმცა ამ საქმეში მნიშვნელოვანი არის არა უშუალოდ მონღოლეთის როლი, რადგან გეოგრაფიულად და სამხედრო კუთხით და ეკონომიკურად მას მაინცამაინც დიდი დატვირთვა არ აქვს გლობალურ კონტექსში, მეთუმეტეს როცა რუსეთზე და ჩინეთზე არის საუბარი, მაგრამ მიუხედავად ამისა ის არის ICC-ის, ანუ საერთაშორისო სისხლისამართლის სასამართლოს ერთ-ერთი წევრი ქვეყანა. ეს კი ის სასამართლოა, რომელმაც ვლადიმირ პუტინს და სხვა პირებს რამდენიმე წლის წინ გამოსცა ორდერი მათი დაკავებისა, რადგან ეს ყველაფერი უკავშირდებოდა რუსეთ-უკრაინის ომს და იქ მიმდინარე დანაშაულებს, რომელიც შეაფასა ICC-მ კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებად, და ვლადიმირ პუტინი ერთ-ერთი პირი იყო, რომელიც ფრალდებული იყო სწორედ ამ ძალიან დიდ და შემაშფოთებელ დანაშაულებში. შესაბამისად, მონღოლეთი გამდინარე იქიდან, რომ არის ICC-ის ქარტის ხელმომწერი ქვეყანა, მან წესი დარიგით მისმა ხელისუფლებამ ვლადიმირ პუტინი უნდა დააკავოს მას შემდეგ, რაც ის ჩავა მონღოლეთში, მაგრამ ვლადიმირ პუტინი მონღოლეთში ჩავიდა და ის ხარი არავის დაუკავებია, რადგან მონღოლეთის ხელისუფლებისგან ეს წესი დარიგით არც არის მოსალოდნელი, რადგან მონღოლეთი დიდად დემოკრატიული პრინციპებით და ასეთი გაბედული ნაბჯებით მაინცამაინც არ გამოირჩევა გლობალურ გეოპოლიტიკურ არენაზე. შესაბამისად, ცხადია გაჩნდება კითხვები, თუ რა სანქცია შეიძლება არ შეიძლება მოყვეს ამ ქმედებას მონღოლეთის მხრიდან, მაგრამ ახაც კითხვა არის საერთაშორისო სამართლთან დაკავშირებით და ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ამ სფეროში არსებობს, არის ის, რომ აღსრულება აქ ფაქტობრივად შეუძლებელია. არსებობს სხვადასხვა დოკუმენტები, რომელთაც ძალიან ბევრი ქვეყანა ხელსაწერს და თეორიაში თუ პრაქტიკაში იზიარებს, მაგრამ რეალურად საქმეზე რომ მდგება, აღსრულება ასეთი ტიპის სამართლებრივი დოკუმენტების არის ფაქტობრივად შეუძლებელი და მთელი ისტორია საერთაშორისო სამართლის გარკვეულწილად სწორედ ამაზე მიგვანიშნებს. ოფიციალური ვიზიტის მიზეზად სახელდება საბჭოთა და მონღოლეთის მეომრების მხრიდან იაპონიის შეერაღებული ძალების დამარცხების 95 წლისთავი. ესეც რაღაცნაირად სიმბოლურია, რადგან იაპონია კი არის აზიური ქვეყანა, მაგრამ შინაარსობრივად დასავლური ქვეყანაა. შესაბამისად, ეს პუტინის ჟესტიც დიპლომატიურ ენაზეც ხატია განსხვავებულად ითარგმნება. რუსეთის ხსენებაზე ასევე აქვე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად, რუსეთის მიერ შექმნილ სამხედრო ალიანსზე, რომელიც დიდად ცნობილი და გამორჩეული არ არის. ეს არის კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია, რომელიც არის რეალურად ნატოს პირდაპირი ანალოგი, თუმცა იგი შეიქმნა ნატოს დაფუძნების შემდეგ და ზუსტად იგივე მიზანს ემსახურება, რასაც ნატო უნდა ემსახურებოდეს, მაგრამ საქმე ის არის, რომ ის ამ მიზანს თვალ ბოლომდე ვერ ემსახურება და იგი ვერ უზრუნველყოფს თავისი წევრი სახელმწიფოების უსაფრთხოებას მაშინ, როდესაც საჭიროა. და თავარი პრობლემის გამო სომხეთი, ჩვენ ვიცით, რომ უკვე კარგახანია ცდილობს ამ ორგანიზაციისგან დისტანცირებას და საბოლოო ჯამში ურთიერთობის შეწყვეტას. ახლა უკვე კი პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი ადასტურებს იმ ფაქტს, რომ სომხეთს უკვე აღარანაირი კავშირი არ აქვს ამ ეგრეთ წოდებულ რუსულ სამხედრო ალიანსთან, რადგანაც რუსეთი სომხეთს არ დაეხმარა მაშინ, როდესაც სომხეთს ყველაზე მეტად სჭირდებოდა სამხედრო დახმარება, ანუ იმ კონფლიქტისას, რომელიც მიმდინარეობდა აზერბაიჯანის სამხედრო ძალების წინააღმდეგ ყარაბაღის ომის დროს. თავად ეს პროცესი უკვე რამდენიმე თვეა გრძელდება, რა თქმა უნდა სამხედრო ალიანსიდან ერთ დღეში ვერც ერთი სახელმწიფო ვერ გამოვა, მაგრამ ამ ეტაპზე უკვე ხედავთ, რომ სომხეთმა შეწყვიტა როგორც ფორმალურ, ასე ვთქვათ, კონფერენციებში მონაწილეობა, ასევე დაფინანსების მიწოდება, ჯარების გაგზავნა, სტრატეგიული კომუნიკაცია, და ახლა უკვე ფაშინიანი იმასაც ამბობს, რომ მას პოლიტიკურ დონეზე შეწყვეტილი აქვს კომუნიკაცია თავად სამხედრო ალიანსის წევრ სახელმწიფოებთან და მათ ლიდერებთან. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა უკვე ოფიციალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამოსული არის ამ კავშირიდან. თაბათ კავშირი შეიქმნა 1992 წელს, იგი ძირითადად არის დაკომპლექტებული პოსტსაბჭოური სახელმწიფოებისგან, რაც გასაკვირი ნამდვილად არ უნდა იყოს, რადგან ამ პერიოდში რუსეთის სატელიტური სახელმწიფოები სწორედ ისინი იყვნენ, მათ შორის ერთ-ერთი წევრი იყო საქართველოს, თუმცა 99 წელს საქართველო თავად თავისინებით გამოვიდა ამ ორგანიზაციიდან და მას შემდეგ ფაქტობრივად არანაირი კავშირი მასთან არ ჰქონია. თავად ორგანიზაცია კი, როგორც გითხარით, არის ნატოს პირდაპირი ალტერნატივა, შეგვიძლია ვთქვათ კონკურენტიც, მაგრამ ნატოსა და
ODKB-ს შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირდაპირ კონფლიქტი თუ ასე ვთქვა, დაპირისპირება ჯერჯერობით ისტორიაში არასოდეს ჰქონია და სავარაუდოდ არც არასოდეს ექნებათ, რადგანაც ეს ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქნება ცუდი ამბის მომდანი მთელი მსოფლიოსათვის. საინტერესო დეტალი არის, რომ ნატოს და ODKB-ს საზღვრები სწორედ ჩვენს რეგიონზე გადის, რადგან თუ სომხეთი ყოველ შემთხვევაში ფორმალურად ჯერ კიდევ არის ამ კავშირის წევრი, ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც ჩვენ გვესაზღვრება, თურქეთი არის ნატოს წევრი და თან არ მარტო წევრი, არამედ ერთ-ერთი უდიდესი წევრი და უძლიერესი ანგარიშ გასაწევი ძალა არის, კი საკმაოდ დიდი ქვეყანა, სადაც 100 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და ეკონომიკურად საკმაოდ ძლიერია ეს ქვეყანა. მას როგორც ვიცით, მართავს რეჯეპ ტაიპ ერდოღანი, ანუ უკვე წლებია, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა თურქეთი ინფლაციის გამო, რომელიც ქვეყანას თავს დაატყდა. რამდენიმე თვის წინ ეს სამნიშნაც კი იყო ეს ინფლაცია არაოფიციალური მონაცემებით, მაგრამ როგორც ჩანს, მას შემდეგ რაც უკვე ტრადიციულ შეიძლება ითქვას ჩვეულებრივ აზრიან ეკონომიკურ პოლიტიკას დაუბრუნდა თურქეთი, მას შემდეგ უკვე დაიწყო კლება ინფლაციამ და უკვე არის 52% გასულ თვეს, ანუ აგვისტოში დაფიქსირდა 52%-იანი ინფლაცია, რაც არის 10%-ით ნაკლები ვიდრე წინა ერთი თვით ადრე, რაც ნუ საკმაოდ დიდი და მკვეთრი კლებაა და მიანიშნებს იმას, რომ სავარაუდოდ უკვე დახრისკენ წავიდა ინფლაცია ამ ქვეყანაში, რაც დროული არ არის, ეს უკვე გადამეტებულია, ძალიან დიდი ხნის უნდა მოხდარიყო, მაგრამ ნუ იმის გამო, რომ მონეტარული პოლიტიკა ცოტა სხვანაირად იმართებოდა ქვეყანაში და იმ დროს როცა რეფინანსირების განაკვეთი უნდა შემცირებულიყო, მაგ დროს ისრდებოდა. შესაბამისად ეს უფრო სწორად პირიქით როცა უნდა გაზრდილიყო, მაგ დროს მცირდებოდა. ამ ყველაფერმა შექმნა ის ვითარება, რაც შეიქმნა და ძალიან რთულ დღეში აღმოჩნდა თურქეთი. მაგრამ ნუ იმედი უნდა დავიტოვოთ, რადგან ჩვენთვის თურქეთი ძალიან მნიშვნელოვანი მოკავშირეა, რომ გამოძრება ის ამ მდგომარეობიდან და დალაგდება იქ ეკონომიკური მდგომარეობა. ამბულად, შესაძლოა ინფლაციის მატების პერიოდში თურქეთში და არა მარტო თურქეთში, ზოგადად არაერთ სახელმწიფოში მოქალაქე თავის დაზღვევის მიზნით დაიწყეს ალტერნატიული აქტივების შესყიდვა, მათ შორის კრიპტოაქტივების და უფრო მეტად ხშირად, რა თქმა უნდა, ბიტკოინის, რომელიც ხშირად ითვლება ერთგვარ ანტიინფლაციურ აქტივად, რადგანაც ბიტკოინი არის თავისი არსით შეზღუდული მიწოდების რესურსი, ბუნებაში 21 მილიონზე მეტი ბიტკოინი არასოდეს არ იარსებებს, მას თავისი არსით ახასიათებს დეფლაციური ბუნება, რაც ინფლაციის პერიოდში საკმაოდ სარგებლიანია და ამას ბიტკოინის ამონაგების აჩვენებს, რომელიც ბოლო 10 წლის განმავლობაში უბრალოდ საუკეთესოა ნებისმიერ სხვა ინვესტიციო აქტივთან მიმართებით. ამ პერიოდში, როდესაც ბიტკოინზე მოთხოვნა იზრდება, მოთხოვნის ზრდა ფიქსირდება განსაკუთრებით მკვეთრად მსხვილი ბიტკოინ ინვესტორების მხრიდან. მათ ხშირად უწოდებენ ვეშაპებს, იგივე ვეილებს, ანუ ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდი რაოდენობით ბიტკოინს ფლობენ. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს ისეთ საფულეებს ხადია ანონიმურია, არ ვიცით მათ მიღმა ვინ დგას, რომლებზეც განთავსებული არის 100-ზე მეტი ბიტკოინი ერთდროულად, ანუ ძალიან მსხვილ საფულეებზე გვაქვს საუბარი. მინიმალური ღირებულება არის ამ შემთხვევაში 6 მილიონი დოლარი ამჟამინდელი ფასებით. თავისი არსით უკვე 16000-მდე ასეთი ვეშაპი ფიქსირდება ბაზარზე, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ბიტკოინის მსხვილი ინვესტორების რაოდენობა მსოფლიოს მასშტაბით იზრდება, რაც იმაზე მიუთითებს, რომ საერთო ჯამში ბიტკოინი ინვესტორების უფრო მეტად საინტერესო ხდება.